მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები ასეთ თემაზე. მე აქ ინტერნეტში ვნახე ეს სქემა და სქემას ქვია ასე: ტაროს გაშლა, საყვარელი ადამიანის გული. აი ესე, საყვარელი ადამიანის გული, რას განიცდის, რას ფიქრობს თქვენზე. ტარო გაიშლება, ნახეთ რა ბევრი პოზიციები, 9 პოზიციად და 9-ში კითხვა დასმული. საკმაოდ დიდი სქემაა. დავიწყოთ და არჩით ვიდეოს ბოლომდე. ანუ რა აქვს მას გულში, ხო? რა აქვს მას ფიქრებში? გულის კუნძულში სატყავ ხართ, რას ფიქრობს, არის თუ არა მესამე პიროვნება, არის თუ არა მოღალატე, რამდენად სურს თქვენთან ერთად ყოფნა, მისთვის რამდენად მნიშვნელოვანი ხართ და ასე და ასე შემდეგ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ამ შეკითხვებზე პასუხები. და ვნახოთ, აბა, პირველი არგანი, ეს არის: ყავს თუ არა მას სხვა გოგო ჩემს გარდა. ეს არის პირველი არგანი. მეორე: რამდენად სერიოზულია მათი ურთიერთობა, ანუ ჩაფიქრებული პიროვნების ურთიერთობა იმ სხვასთან. მესამე: როგორი გრძნობები აქვს იმ მესამესთან? მოგეთ, რამდენი შეკითხებია თუ მათზე. როგორი გრძნობები აქვს მას მესამესთან? მეოთხე: რა გეგმები და პლანი აქვს, მიზნები აქვს ამ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? ისა უკაცრავად, რა გეგმები და მიზნები აქვს ჩაფიქრებულ პიროვნებას იმ მესამე პიროვნებასთან? ანუ საუბრობს რაზე? სამკუთხედზე. ესე. მეხუთე: რა გრძნობები აქვს კონკრეტულ პიროვნებას თქვენს მიმართ? მეექვსე: რა სურს ამ პიროვნებას თქვენგან? მეშვიდე: რა აქვს გეგმაში თქვენთან მიმართებაში? და მერვე: მისი შიშები რატომ იხევს უკან? რატომაც იხევს უკან? მეცხრე: საბოლოო შედეგი ვისთან დარჩება, თქვენთან თუ მასთან? ეს არის მეცხრე. დავიწყოთ. პირველი: ყავს თუ არა მას სხვა პიროვნება, ანუ მესამე პიროვნება, ყავს თუ არა მას სხვა ქალი. ყავს ჩანან ორნი, თვითონ და ის. აქ ამოვიდა ორიანი მონეტები, ეს ნიშნავს, რომ მარტო თვითონ არ არის, კიდევ მასთან ერთად არის სხვაც. ეს არის ისეთი ურთიერთობა, ახლო ურთიერთობა, საუბრები, პირადი ურთიერთობა და ასე შემდეგ. მეორე ვნახოთ, მოდით კიდევ და ამოვიღებ არკანებს. როგორი ურთიერთობა კამ მესამე პიროვნებასთან? სხვათაშორის აქ ჩანს, რომ მესამე პიროვნებასთან არ აქვს კარგი ურთიერთობა, არასასურველი შეხვედრა. შეიძლება ეს მესამე პიროვნება სულაც ყოფილი ცოლი იყოს ან ყოფილი საყვარელი. არ არის გამორიცხული, რომ ესე იყოს, იმიტომ რომ შვიდიანი სწავები ამოვიდა, აგარც ენერგიების გახარჯვა, ნერვიულობა, შფოთი, კამათი. შემდეგ: მეორე: რამდენად სერიოზულია მათი ურთიერთობა, ანუ ჩაფიქრებული პიროვნების და იმ მესამე პიროვნების. ნახოთ, კი ამოვიდა აქ ქალბატონი. რამდენად სერიოზული, არ არის სერიოზული მათი ურთიერთობა? აი ამოვიდა როგორც სიცრუე ეს ამბავი, გესმით? როგორც სიცრუე ისე ამოვიდა, არ არის რეალობაში, არ მოხდება ეს. იყო რაც იყო, მაგრამ გაგრძელება არა,
არ არის პერსპექტივაში. მესამე, რა გრძნობა აქვს ჩაფიქრებულ პიროვნებას იმ მესამე პიროვნების მიმართ? კიდევ გეუბნები, ის მესამე პიროვნება, მე მგონი, სავარაუდოდ არის უფრო ყოფილი, ყოფილი საყვარელი ან ყოფილი ცოლი. ხო, რა გრძნობა აქვს მის მიმართ? მის მიმართ ეხლა ამ ეტაპზე კონკრეტულ პიროვნებას, არ ვიცი, ეს მესამე პიროვნება მისთვის არის პრიორიტეტულად, არ შეიძლება მეოთხე, მეხუთე ადგილას. და პრიორიტეტულად ამ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნებისთვის ეხლა არის უფრო საქმე, საქმე, ფული, ფული, ფული. ასე რომ გრძნობაზე საუბარი ზედმეტია. მეხუთე. მეხუთე, რა გეგმები აქვს თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას იმ მესამე პიროვნების მიმართ? რა გეგმები? არც არაფერი. არც არაფერი გეგმები არ აქვს, იმიტომ რომ არც არაფერი არ გამოუვა და ნუ დასრულდა ფაქტიურად. დასრულებულია მათ შორის ურთიერთობა, იმიტომ რომ აქ გამოჩნდა ოთხიანი ხმლები. ეს არის ძალიან ისეთი, თქვენ დასასრული. შემდეგ მეხუთე. ეხლა უკვე გადმოვიდა კარტი თქვენზე. რა გრძნობები აქვს თქვენს მიმართ? თქვენს მიმართ რა გრძნობები? ეს ადამიანი განწყობილია თქვენს მიმართ ძალიან სასიამოვნო, ძალიან სასურველად და სულ გაფაციცებულია იმაზე, რომ რამით გაგახაროთ, რამით გასიამოვნოთ, ან საჩუქარი, ან გასეირნება, ან რაღაცა ისეთი. და სხვათაშორის საკმაოდ წარმატებული პიროვნებაა ეს პიროვნება. ფინანსურად ძლიერი. და მისთვის ეს არაფერი არ არის, რომ საჩუქარი, ძვირფასი რაღაც საჩუქარი გიყიდოთ და ასე შემდეგ. ან შეიძლება სულაც თეატრში წახვიდეთ, ან ქალაქგარეთ გაისეირნოთ. მეექვსე. რა სურს მას თქვენგან? ექვსიანის კვერთხები ამოვიდა, ეს არის გზა. რა სურს, ეს არის მეტი აქტივობა, მეტი ინტერესი თქვენგან, თქვენი მხრიდან რომ მეტი ინტერესი იყოს ამ ურთიერთობის მიმართ, იმიტომ რომ ნახეთ, დაინტერესებულია თქვენით. აქ ჩანს სერიოზული ქალბატონი, ეს ხართ თქვენ, თქვენით არის დაინტერესებული ეს ადამიანი. და ნახოთ, ერთი აქვე შევეკითხოთ თქვენი გრძნობები. თქვენი გრძნობები, რა თქმა უნდა, აი ასეთია, ნახეთ. თქვენი გრძნობები, თქვენი სურვილი არის, რომ სულიყოთ ერთად. სეირნობდეთ, იყოთ ერთად და ასე შემდეგ. ხედავთ, არ როგორ მისაუბრება. მეშვიდე. რას აპირებს ეს ადამიანი თქვენთან მიმართებაში? რას აპირებს თქვენთან მიმართებაში? სხვათაშორის, რასაც აპირებს იმაზე, თქვენ ამ ეტაპზე არ ხართ მზად. და ამაზე ნერვიულობს. პიროვნება, რომელიც ამოვიდა დესტრუქციულ ძალებში. დესტრუქციულ ძალებში, ნერვიულობაში და შეიძლება მის მხარეს იყოს რაღაცა პრობლემები, რომელსაც თავს ვერ უყრის, რომელსაც ვერ აწესრიგებს და ამაზე ნერვიულობს, შეიძლება ესეც არის. თქვენი შეხვედრა კი ჩანს. აი, თქვენი შეხვედრა, საზეყვარულო შეხვედრა. მერვე. მისი შიშები, რასთან არის დაკავშირებული ალბათ თქვენთან მიმართებაში? მისი შიშები ნამდვილად არის. მისი შიშები, მისი ფიქრები, რომ თქვენ არ მიატოვოთ ეს ადამიანი. ესე იგი, ნახეთ რა ხდება, თქვენ ხართ, თქვენზეა დამოკიდებული ეს ურთიერთობა, გესმით? თქვენზე. თქვენ თუ გინდათ დაასრულებთ ამ ურთიერთობას, თუ გინდათ გააგრძელებთ. თქვენ თუ გინდათ წერტილს დაუსვავთ, თუ გინდათ აი ესე იქნებით. ამ ადამიანის შიშები. ესე იგი, ნახეთ, გამოიკვეთა სამკუთხედი. მესამე პიროვნება, ვისთანაც აქვს ამ პიროვნებას ურთიერთობა, იმ მესამე პიროვნებასთან მოკლედ მთავრდება. ყველანაირი ურთიერთობა. და რჩება თქვენთან. აი რაღაც ესე ჩანს. მეცხრე, ეს არის საბოლოო შედეგი, ნახოთ. საბოლოო შედეგი, ეს არის კვერთხების მეფე ამოვიდა, სერიოზული, პასუხისმგებლიანი ადამიანი, საზოგადოებაში გამოსული, კომპეტენტური, ბრძენი, ჭკვიანი, ერთგული მეგობარი, შესანიშნავი მეოჯახე და მზად რომ არის ოჯახისთვის და ოჯახის პასუხისმგებლობების აღებისთვის. ხო, დაბა ვნახოთ ერთი თქვენ ორივეს როგორ ხედავთ ერთად. თქვენ ამაზე ფიქრი გაცლით ენერგიას, შეიძლება ითქვას, სულ ფიქრობთ ამაზე, რომ ეს პიროვნება
თითქოს რა არის, იცით, აი ნახეთ, ამოყვეთით ორიან. თქვენ ცხოვრებაში კიდევ არის სხვაც, სხვა პიროვნებაც არის, რომელიც ასევე სერიოზულად არის თქვენს მიმართ განწყობილი. და თქვენ უკვე არჩევანი გეძლევათ. Რომელზე გააკეთოთ არჩევანი? ამაზე თუ აი ამაზე? მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი ამ სერიოზულ პიროვნებაზე გააკეთოთ არჩევანი, ვინაიდან აი ეს მეორე პიროვნება ცოტა ემოციებს აყოლილია, ემოციურია. Da amitom es seriozul damzdari pirovneba girchevniat. Kho, moged aseti situatsia, tkenzea damokidebuli am urtiertobis gagzeleba, ar gagzeleba da ase shemdeg. 7-ianis monetebi amovid akaris molodinis rezhimi, akaris nu ragatsa ragatseebi unda moxtes da sabolot mengoni საბოლოოდ მეგონი მიყვალთ იმ გადაწყვეტილებამდე, რომ დათანხდეთ დაოჯახებას ამ პიროვნებას, პიროვნებაზე. ვინაიდან ეს პიროვნება ყველაფერს იზავს, იცით, რომ თქვენი ნდობა მოიხვეჭოს და ენდოთ მას. აი ნახეთ, თქვენ საბოლოოდ ჯანყათ ერთად. ეს არკანი ასოცირდება ნიშნობასთან, სიყვარულთან, რომანტიკულ ურთიერთობასთან, ინტიმურ ურთიერთობასთან. საჩუქართან, საგორწილო ბეჭედთან და ასე შემდეგ. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის და რაზე ვისაუბრეთ? მის გულში რა ხდება? როგორ? ერთი წამი? ხო, საყვარელი ადამიანის გულში რა ადგილი გიკავიათ? აი ესე. ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გასვლა. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა რომ გამოხატეთ თქვენი უბრალოდ ჯერ არ გამოგიხატავთ, მაგრამ გამოხატავთ, იმედია შეაფასებთ ვიდეოს, დალაიქებთ, მოიწონებთ. თითოეულ თქვენი ლაიქი, მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათთვის, ვისაც აინტერესებს პერსონალურად ტაროს გაშლა, ვისაც დააინტერესება, შეგიძლიათ დამირეკოთ 5-7-7-3-4-3. ვიმეორებ 5-7-7-3-4-3. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეგიძლიათ თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და დამშვიდებულიც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.